TSIP ტელევიზიით 53 არხზე, რადიო იმედის Facebook გვერდზე, YouTube არხზე და ტელეკომპანია იმედის YouTube არხზე, რომელსაც მილიონზე მეტი გამომწერი ყავს. ეთნოეკოლოგიაზე უნდა ვისაუბროთ, რა არის ეთნოეკოლოგია, დარგის შექმნის ისტორიას გადავავლოთ თვალი ჩვენ სამშობლოში, ქართულ ხალხურ ცოდნაზე და როგორ იცავდნენ ბუნებას ჩვენი წინარე ქართველები. ეს იქნება ის საკითხები, რომელსაც ვინ თუ არა დღეს ჩვენთან ერთად როზეტა გუჯეჯიანი, ეთნოლოგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი გაიხსენებს და მოგვითხრობს და გაგვარკვევს ამ ძალიან საინტერესო მეცნიერების უფრო მეტ დეტალს. და დარწმუნებული ვარ, რომ მომდევნო დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში აუცილებლად დაგვემგზავრებით, სადაც არ უნდა იყოთ. მოგესალმებით, ქალბატონო როზეტა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. სულ რამდენიმე დღის წინ შემხვდა თქვენი პოსტი, მომზადდა ახალი საგანი და სტუდენტებს თხოვდით, რომ ვისაც დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ აერჩიოთ ეს საგანი. მე როდესაც ჩავყევი, აღმოჩნდა, რომ ძალიან საინტერესო მიმართულებებს აერთიანებს ეთნოეკოლოგია. მოდით ჩვენს მსმენელსაც მოვუთხროთ და მაყურებელსაც და დავიწყოთ გარკვევით, რა არის ეთნოეკოლოგია. გამარჯობა, ბატონებო, რადიო მსმენელებო, დიდი მადლობა ამ საკითხის გაშუქებისათვის, ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი მხარდაჭერა. რადგან ფართო მაყურებელი გყავთ და ინფორმაცია გავრცელდება უფრო ფართოდ. ეთნოეკოლოგია, ეს არის მეცნიერების დარგი, რომელიც ორი დიდი სამეცნიერო დისციპლინის ურთიერთქმედების შედეგად ფორმირდა მე-20 საუკუნის 50-იანი წლების მიწურულიდან 60-იანი წლების დასაწყისიდან, მათ შორის საქართველოშიც. ეთნოლოგია, ეკოლოგია. დადგა დღის წესრიგში ამ საერთო გლობალური ცვლილებების გამო, ეკოლოგიური პრობლემებიდან გამომდინარე, გაჩნდა მსოფლიო მეცნიერებაში თავიდან ეს დასავლეთში იწყება ამ ტიპის სამეცნიერო ნაშრომების შექმნა, თუ როგორი იყო ამა თუ იმ ეთნოსის ხალხური გამოცდილება ბუნების დაცვაში, ბუნებასთან ჰუმანურ მიმართებაში, რომელ ეთნოს რა კულტურული ტრადიციები გააჩნდა. და როგორ ფლობენ ალბათ ენას ბუნებასთან კომუნიკაციის. რა თქმა უნდა და აი ასე დაიწყო ამ მიმართულებით საინტერესო კვლევები ამერიკაში, ევროპაში და ჩვენ და აი ქართული მეცნიერების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ საბჭოთა სივრცეშიც ერთ-ერთი პირველი ქართველი ეთნოლოგი შესანიშნავი მონოგრაფიით გამოეხმაურა ამ რთულ თემატიკას. ეს გახლდათ დიდი ეთნოლოგი, არ მერიდება ამ სიტყვის, ამ ეპითეტის გამოყენების მიხეილ გეგეშიძე, რომელსაც არაერთ სფეროში აქვს შესანიშნავი მონოგრაფიები და სტატიები გამოქვეყნებული და აი ერთ-ერთი ესეთი უაღრესად მნიშვნელოვანი მისი სამეცნიერო კვლევის შედეგი ეს იყო ეთნოეკოლოგია, საქართველოში პრობლემები შესახებ მონოგრაფიულად წარმოდგენილი ქართული ხალხური ცოდნა ბუნებად სარგებლობის ეკოლოგიური ტრადიციების შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს მისი ნაშრომი და გარდა ამისა, უფრო ადრე ვიდრე ეს ცალკე ქვედარგად ფორმირდებოდა, სხვადასხვა ეთნოლოგის ნაშრომში, როგორიც არის თქვათ ხალხური სოფლის მეურნეობის დაგეგმარების ტრადიციები, ტყით სარგებლობის ტრადიციები, მდინარეთა ტბათა დაცვის ხალხური გამომშენებლობის ტრადიციები, ხალხური მედიცინა, ასე შემდეგ, აი ყველგან გარკვეული ინფორმაცია ამ ცოდნისაც არის დაუნჯებული სხვადასხვა ეთნოგრაფიულ პუბლიკაციაში, მაგრამ აი ცალკე დარგად ეს 60-იანი წლებიდან ქვედარგად ფორმირდა და ამ დროიდან მოყოლებული არაერთი ქართველი ეთნოლოგის ნაშრომში სათანადო ადგილი ეთმობა აი ამ პრობლემატიკის აღნუსხვას, გაანალიზებას, მსოფლიო დონის პრობლემატიკაში მათ განთავსებას და ფიქრს იმის შესახებ თუ რა როგორ შეიძლება გამოსწორდეს. საინტერესოა ჩვენი ვთქვათ წინაპრების მიდგომა როგორი იყო ამ საკითხებთან დაკავშირებით. რით გამოირჩევა ქართველი, როდესაც ფიქრობს, როდესაც იაზრებს ამ საკითხს, წყაროები რას გვაჩვენებს და
თუ ვთქვათ შედარებები შეგვიძლია გავაკეთოთ რამდენად დროში დანახული პრობლემა არის სწორად აღქმული ეს მე მგონი ერთ-ერთი საკითხია რასაც თქვენ მოგიწევთ თქვენ სტუდენტებთან საუბარი და მოდით ჩვენც გითხარით სოფლმხედველობრივი ასე ვთქვათ მიდგომა ჩვენი წინაპრების ახლა აქტუალურ საკითხებზე დიახ აი მართლაც ახლა კიდევ უფრო ბევრად აქტუალური და პრობლემურია ეს თემატიკა, ვიდრე ვთქვათ იყო ჯერ კიდევ გასული საუკუნის 60-იან წლებში, რადგან ვხედავთ რომ კიდევ უფრო დაბინძურდა გარემო პირობები, ეს შეეხება აბსოლუტურად ყოფის ყველა ელემენტს, რადგან ჩვენს მიერ ანუ ადამიანის ტექნოლოგიური განვითარების შედეგად ჩვენ მივიღეთ სამყარო რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ეკოლოგიური პრობლემა. ფაქტობრივად გადაუჭრელიც და აი ამიტომ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის იმ წარსული ცოდნის განახლება, რომელიც მცირედი პატარ-პატარა ლოკალურ უჯრედებში მაინც თავის შედეგს გამოიღებს თუ კი ავაღორწინებთ. ჩვენი წინაპარი ძალიან ჰუმანური იყო ზოგადად სამყაროს აღქმის კუთხითაც და ის უფრთხილდებოდა ბუნებას. მას ჰქონდა ცოდნა ბუნებით სარგებლობის ხალხური ჰუმანური ტრადიციებისა და ეს გამოიხატებოდა ბევრი კონკრეტული გზით და გამოხატულებით. მაგალითად, დაგეგმარება სოფლისა. დაგეგმარება რას აქცევდნენ ყურადღებას ეს მაინტერესებს რომ ვიკითხო. მაშინ აპლიკაციები და ამდენი გაჯეტი არ იყო თავისთავად ხვდებით, მაგრამ მახსენდება, როდესაც ჩემი ვთქვათ, ბებიები და ბაბუები, ну განსაკუთრებით ბაბუები, მხოლოდ ცაზე რამდენიმე წუთიანი დაკვირვებით განჭრედნენ, როგორი პროგნოზი შეიძლებოდა ყოფილიყო ამინდის და შესაბამისად მოქმედად ვთქვათ და მიიღოთ გადაწყვეტილება მიწასთან ურთიერთობის. აი ეს რა ფენომენია დღემდე ვცდილობ ხა ასაკი რაც გემატება მოგეხსენება რომ გინდა ახსნა ამგვარი ფილოსოფიური და რთული შემთხვევები და ვთქვათ ესეთი კონკრეტული პასუხი არ მაქვს იმას ლეკითხრათ აი რა ცოდნას ეფუძნება ეს რა დაკვირვებას ეს არის მრავალსაუკუნოვანი ერთსა და იმავე ლოკალურ არეალში ცხოვრების და ბუნებაზე დაკვირვების შედეგად გამომუშავებული ემპირიული ცოდნა ხალხური ცოდნა რომელიც პრაქტიკაში მყარდებოდა, ყოველწლიურად ემატებოდა გამოცდილება ცოდნა და ეს გადადიოდა თაობიდან თაობაში და ამიტომ აი თუ გნებავთ ამინდის ცნობა, მთვარის კალენდართან შესაბამისობა სამეურნეო ციკლის დაგეგმვისა, ამ ყველაფერთან მისადაგებული მშენებლობის ტრადიციები, ხვნათესვის ტრადიციები, ხის ჭრის ტრადიციები, მდინარეების, ტბების დაცვის, ხალხური ტყეების დაცვის გამოცდილება ეს ყველაფერი იმ დიდი ცოდნიდან მოდიოდა, რაც საუკუნეების განმავლობაში დაგროვდა ადამიანს და მეურნე ადამიანის გონებაში და აი ამავე კონტექსტში არის განსახილველი ყველაზე მთავარი, ის რასაც ქვია ადამიანის ეკოლოგია. ანუ ადამიანის ცხოვრება მის მიერ დაგეგმილი ცხოვრება მყარ ნიადაგზე, სადაც ჰაერის ცირკულაცია არის სადაც მზის სხივები უხვად არის, სადაც მეწყერსაშიში ზონა არ არის, სადაც მდინარის ადიდების დროს საფრთხე არ ემუქრება კარ-მიდამოს. ეს ყველაფერი არ იყო ხო გეოლოგიური ცოდნა, მაგრამ მოსახლეობას ხალხური ცოდნა ჰქონდა და ამიტომ აი ტრადიციული დაგეგმარების ტიპოლოგია და სტრუქტურა ჩვენ თუ დავაკვირდებით ჩვენი სამშობლოს ამა თუ იმ მხარეს ყველგან ვნახავთ რომ იქ სადაც ძველად სოფელი იყო განსახლებული იმ სოფელს ნაკლები საფრთხე ემუქრება თუმცა მას შემდეგ ცხადია ეს პრობლემები რაც მეწყერსაშიში ზონები და ასე შემდეგ მეტად არის საფრთხის შემცველი მაგრამ ძირითადად მეწყერსაშიში ზონაში წყალდიდობის საფრთხე როდესაც ემუქრება მოსახლეობას აი ეს არის განაშენიანების ის ახალი ადგილები, რომლებიც შეიქმნა მას შემდეგ, რაც საზოგადოება ერთგვარად მოაკლდა იმ ტრადიციულ ცოდნას და გამოცდილებას.
ამიტომაც მივიღეთ ბევრგან ეს ზვავსაშიში, წყალდიდობიდან გამომდინარე, რაჭის ტრაგედია გავიხსენოთ, ხო? თვითონ ტოპონიმებშიც არის დალექილი ეს ცოდნა, ქართულ ხალხურ ენაში და მის სხვადასხვა დიალექტში არის ბევრი ისეთი ტოპონიმი შემონახული, რომელშიც სწორედ ეკოლოგიური ცოდნა არის დალექილი. მაგალითად, ჭანჭყურობი, ჭინჭყურობი ადგილს თუ ქვია, იქ დასახლება თავისთავად არ შეიძლება, რადგან ეს არის აუცილებლად მეწყერსაშიში ზონა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ბევრი ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია სამწუხაროდ ქართველი ერის გონებიდან თანდათან გაქრა. და მივიღეთ აი ეს სამწუხარო რეალობა, როდესაც თვით სოფლის მოსახლეობის დიდ ნაწილსაც კი უკვე ერთგვარი წყვეტა აქვს იმ ტრადიციულ გამოცდილებასთან სამწუხაროდ. როგორც არ უნდა განვითარდეს კაცობრიობა და რასაკვირველია მას წინ ვერავინ და ვერაფერი გადაეღობება, ეს ევოლუცია არის პროცესი, რომელშიც თითოეული ჩვენთან განმონაწილეობთ. და როგორი იმედიც არ უნდა გქონდეს ხელსაწყოები, საბოლოო ჯამში ფოკუსში მაინც მთავარი მოქმედი პირი არის ადამიანი. ნებისმიერი შეცდომა, რომელიც შესაძლოა გაეპაროს მანქანას, სწორედ მისი პრევენცია შეიძლება მოახდინოს ადამიანმა. თუ ადამიანის სოდნა, მისი ვთქვათ, შესაძლებლობების და უნარების გამოყენება შეგვიძლია ამ პრიზმიდან დავინახოთ, თუნდაც ამ კონკრეტულ დისციპლინაში, მაშინ მოდით გითხარით ის რაღაც განსხვავებული და განსაკუთრებული, რაც ამ ეთნოსებს ერთმანეთისაგან გამოარჩევს. თქვენ ახსენეთ კონკრეტული, ვთქვათ, ლოკალური დასახლებების შერჩევა და შემდეგ იქ სოფლის, ასე ვთქვათ, სამეზობლოს შექმნა. ეს გადაწყვეტილება უბრალოდ არ ხდებოდა, ხო? ძალიან კარგად ხვდებით. მაშინ ხელსაწყოები არ იყო, ადამიანები იკვლევდნენ, რაღაცას ეფუძნებოდა ეს ყოველივე და შემდეგ საუკეთესო მაგალითებით ამ გადმოსახედიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ დროთა განმავლობაში იქმნებოდა გარკვეული ეს ისტორია. იგივე რიტუალები, იგივე რწმენა, რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს და ვიღაცამ შეიძლება გაიღიმოს, მაგრამ რეალურად ძალიან საინტერესო პასაჟებს გაწვდის და ძალიან კარგი პრიზმით შეგიძლია ფართო თვალსაჩინოდან დაგანახოს ეს საკითხი. აი ეს ნიუანსები რამდენად არის გათვალისწინებული თავად სალექციო დისციპლინის დროს? სალექციო დისციპლინა ერთ სემესტრიანი არის და ამიტომ 15 სალექციო თემას მოიცავს, ერთი არის შუალედური გამოცდა, ანუ 14 თემისაგან შედგება და ჩვენ ვიწყებთ საგნის ისტორიის შექმნით, შემდეგ ვესაუბრებით სტუდენტებს აი იმ დიდ მეცნიერებზე, ვისაც წვლილი მიუძღვის ამ საკითხის შესწავლასა და სამეცნიერო დისციპლინად ქცევაში და მერე უკვე კონკრეტული თემატიკა არის მიწოდებული სტუდენტებისათვის და საბოლოო შედეგი არის მათ მითი ვიდრე ფინალურ გამოცდამდე ისინი მთელი სემესტრის განმავლობაში შეარჩევენ წინასწარ ერთ კონკრეტულ თემას ეკოლოგიურ საკითხთან დაკავშირებულს და აი ამ საკითხზე პრაქტიკულ რეფერატს მოამზადებენ. ესე იგი იმისთვის რომ მომავალში სწორი ინვესტირება გავაკეთოთ, სწორად დავინახოთ რაღაცეები და შევაფასოთ, ისევ წარსულს უბრუნდებით. წარსულს და რა არის ამ წარსულში ისეთი, რაც დაგვეხმარება? ძალიან გონივრული იყო წარსულში ჩვენი წინაპრების ცხოვრება, იმიტომ რომ ისინი იცნობდნენ გარემო პირობებს და ესოდენ სამყაროც დაბინძურებული არ იყო. არ იყო მაგალითად განვითარებული კვების ტექნოლოგია, ქიმიური შენაერთებით მიწაწყლის გაჯერება. ყველაფერი იყო ბუნებრივ გარემოში, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობის დაცვასაც ემსახურებოდა და აი ამიტომ მთელი ეს ჰუმანური გამოცდილება, რაც ჩვენ გვქონდა, როგორი იყო სახლის მშენებლობის ტრადიცია, როგორი აუცილებელი იყო ის ყოფილიყო მზიანი, ამომავალი მზის სხივები სარკმელს მოხვედროდა, რომ ეს შესულიყო და ჰაერის ცირკულაცია, ტყე სასურველი ახლოს ყოფილიყო, წყარო სასმელი და სარწყავი წყარო ახლოს ყოფილიყო, რომ ეს ყველაფერი გამოყენებულიყო ყოფაში და ამ ყველაფერს ემატებოდა ახალი მთვარე, სავსე მთვარე მიქცევა, მოქცევა, ქარის მიმართულება. ყველაფერს მნიშვნელობას ანიჭებდა. ფაქტობრივად ფიზიკაც გადასარევად იცოდა ამ ხალხს. გეოლოგია, ნიადაგი რო არ ყოფილიყო ეროზიული, არ ყოფილიყო ისეთი, რომელიც თქვათ განაპირობებდა შემდგომ აი მეწყრულ პროცესებს.
ამას თავისი ხალხური ცოდნით აღწევდნენ ახალი სახლის მშენებლობის დროს ძალიან ბევრი ეს ელემენტი იყო წინასწარ შესწავლილი და დაგეგმარებული. და ზეპირად გადაეცემოდა თაობიდან მე თაობას. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია ბატონო დავით, აი თვითონ კვების ტექნოლოგია, სამოსელი, როგორ ეს სამოსი, ყველაფერი ეს ხალხური ცოდნის საფუძველზე იქმნებოდა. აი მაგალითად ქართველების კვების ტრადიციულ კულტურულ სისტემაში არსებობდა ძალიან კარგად ფორმირებული სისტემა, თქვათ განსხვავებული მეძუძური დედისათვის, ახლად ნალოგინევი დედისათვის, ჩვილის კვების ტექნოლოგია, ცალკე იყო კიდევ აი ხანდაზმული ადამიანების კვების განსაკუთრებით საინტერესო ცოდნა, რომ მათ ნაკლები ნაყროვანება, მაგრამ ყველა საჭირო უჯრედი რომ მიიღოთ, ისე კარგად არის ეს ქართულ ხალხურ გამოცდილებაში დალაგებული. შემდეგ ასევე ძალიან საინტერესო საკითხი არის აი თვითონ თითქოს რელიგიას რა კავშირი აქვს ამ ყველაფერთან, მაგრამ აქვს და აი ამას პირველად ყურადღება დაუთმო შესანიშნავმა ეთნოლოგმა და არქიტექტორმა ანზორ ქალდანმა, რომ აი ქართულ ხალხურ ყოფაში გვაქვს შემონახული ძალიან ბევრი ისეთი სახატო საკრალური ადგილი, სადაც მიწას არ ამუშავებენ. ხელუხლებელი ერთგვარი კუნძულები არის განსაკუთრებით მთიანეთში შემონახული და აი გარემო პირობებზე დაკვირვება აჩვენებს, რომ ამ ადგილებს საკრალური მნიშვნელობა აქვთ შეძენილი თავისთავად, შეწირული მიწებია ღვთისათვის, რომელიმე წმინდანისათვის, მაგრამ ისეთი კონკრეტული გეოგრაფიული არეალებია, რომელთა ხელუხლებლად დაცვა ბუნების დაცვას განაპირობებდა. იგივე შეეხება აი მაგალითად ასეთი ძალიან ჰუმანური, ახლა კი აკრძალვების სისტემა უკვე კანონმდებლობით არის, მაგრამ ქართველს თავისთავად ჰქონდა ის თვით აკრძალვა, თქვა ქვირითობის დროს არ თევზაობდნენ. მონადირეები არ ნადირობდნენ ნადირზე მათი გამრავლების პერიოდში. აი ეს თვით აღკვეთა იყო, იმიტომ რომ მას იგივე გარემოში უნდა ეცხოვრა გაისადაც, მის შვილსაც, შვილიშვილსაც და ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო უზრუნველყოფილი. საბოლოო ჯამში ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში იყო და ეს მათ კარგად იცოდნენ. მას უბრუნდებოდა, მერე ცუდად ჩვენი აი მონადირე მთაში შემონახული იყო ასეთი წესიც, რომ თუ კი მონადირე 100 ჯიხს მოკლავდა, ის უკვე იმ თოფს დამარხავდა, რადგან ის თვლიდა, რომ მისთვის ბუნებისგან გამეტებული ბალანსი შეივსო და მეტი არ შეიძლებოდა. ეს გონივრულიც იყო და გონივრულობიდან გამომდინარე თავისთავად ჰუმანურიც იყო, რადგან ამ წიაღში უნდა ეცხოვრა მას მომავალში, ის უფრთხილდებოდა თავის გარემოს, თავისივე თავისათვის. მე უკვე მშურს მომავალი თქვენი სტუდენტების, რომლებიც ამ სალექციო კურსს დაესწრება. ჩვენ დღეს ვსაუბრობდით ეთნოეკოლოგიაზე, როზეტა გუჯეჯიანთან ერთად, ეთნოლოგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. წარმატებებს გისურვებთ, დარწმუნებული ვარ, რომ დააინტერესებს სტუდენტებს თქვენი საგანი. მადლობა უთხრათ ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც დათმობილი დროისთვის.